აბა, ესე. მოდი ამო. ბადის იქ. აქ მოდი, ამოდი. ევა, აქ ამოდი. მოდი. ბადის იქ. ესე გააკეთე? ბ, ბადის იქ. ესე გააკეთე ფეხი. წავედი. მივდივართ მე, ევა და იკა შაბათ დღეს იკასთვის ტელეფონის საყილავად, იმიტომ რომ იკას ტელეფონი გაფუჭდა. მიდი ევა და აღარ ირთვება. მე არ მინდა რატომღაც მანქანაზე დაჯდომა. იმიტომ გაგვიღე. მიდი. ჩემი დედა. შენი დედა კი. რა იკა? ასე მგონია თუ რა. რატო? გვიანია? გვიანი ხო, რა ვიცი, ეგრე ვფიქრობ. ანუ განმარტებას შენ მოგცემენ. მაგრამ დღეს შაბათი როა, ეგ არ ვიცი რანაირად. ანუ დღეს მოგცემენ თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ისე ზოგადად ვფიქრობ, რომ შენ განმარტებას მოგცემენ. მაგრამ შაბათს აძლევენ თუ არა განმარტებას, ეგ არ ვიცი. ანუ წესით რატო არ უნდა აძლევდნენ შაბათს რამდენი ხალხი მივა. მე არ ვიცი მოკლედ. ესე იგი იკას ტელეფონს რა დაემართა ხალხო? ითიშება. გუშინ დღეს, რა გუშინ? ერთი სამი დღეა მუშაობის დროს აპლიკაციაში გაეთიშა რამდენჯერმე და დღეს საერთოდ შეკვეთა არ ქონდა დასრულებული, ისე იმას ქნა. გაჭედა, მერე გაითიშა. ვეღარ ასრულებდა იმას, რაც უკვე ქონდა და აღებული. აქედან შეკვეთა შემოდის. ახალი შეკვეთები შემოსდიოდა, რომლის გამოტოვებაც არ შეიძლება. ქულები დააკლდა და ცოტას გადარჩა აი წკიპზე. ხო, სამი თვე რომ სამი თვე არ დაიბლოკა, სამი თვით, წარმოიდგინე. ხო. მოდი ჩემთან, მოიწე ახლოს. მე ჩემი სიკანული. ჩემი ო, ის ხომ იცი რომელი ტელეფონი უნდა ვიყიდო? Poco F6. აი 255-იანი? 256-იანი არ არის. 528-იანია. ეგ მეხსიერება? მარტო ეგ აქვთ, ხო, ის არ აქვთ. ნაკლებიანი უფრო იაფი ეღირებოდა, მაგრამ არა აქვთ. ანუ მარაგებში არა აქვთ საერთოდ. აა, ეგ აქედან რა გვინდა რა? არა, ქონდეს რა გინდა, იმდენი ფოტო და ვიდეო შეგიძლია გადაიღო, იმე რავი. შენ გეყოფა? აი ფოტოებს იღებსო და. კი, ყელამდე გეყოფა შენ. აუ, ანუ მე ხო იცი ძირითადად ფოტო და ვიდეოსთვის. შენ ვიდეოებს არც იღებ დიდ და აი აქცენტი არ მაქვს, მე მაქვს აპლიკაცია მუშაობს გამართულად. გამარჯობა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ხო და რა თქმა უნდა ელემენტი, რა თქმა უნდა. იცი ვერ ვიცანი, ანუ მერე შევხედებ ხო. კარგად გამოიყურებოდა. ხო და მოკლედ ესე იასამანი აყვავდა რა გვარ მიყვარს. ეხლა იოქა დეიახავთ. აი, კი, გამოჩნდა. აი იმენა კაროჩე ეს წელი ხო თვითონ გამიარა და უკეთესად და აი რესკად მაინც ტკივა ხო? მაჩამასო ეგრე. აა. კარგად ვერ გიცნო. შნოთის ბური. მივდივართ. ეხლა მივდივართ ჩვენ იმის ო, შენ რა ქვია მაგათ თბილისი ცენტრალი. თბილისი ცენტრალის ანდრიას ტელეფონი იქ ვიყიდე. თორნიკესიც მე. ეხლა თუ არ არის მანდ, ჯერ უნდა ვიკითხოთ მანდ ეგ ტელეფონი აქვთ თუ არა. თუ მანდ არ არის ეგ ტელეფონი, მაშინ სხვაგან წასვლას დღეს აზრი არც აქვს. კაი. რადგან მერე იქ ხარ წასასვლელი. ხო, იქ ვარ, რა ჯერ არა. აუ იცი რატომ აი ორშაბათს რო ტელეფონი რომ მქონოდა მაგიტო მინდოდა ანუ. ხო. იმ ორშაბათს ერთ დღეს ვიმუშავებდი. ხო. თუ გავაკეთებთ კაცო, რატო არა? იქაც რავი თუ საქმე არ გაგიფუჭდება, სხვაგანაც წავიდოთ. მე არა მაქვს პრობლემა. მაგრამ უახლოესი სად იქნება? მე ხარ ვაკე საბურთალოშია რა აქ? უახლოესი იქ არის, ხო იცი? სად? ქვემოთ როა მანდ დინამოსთან. მანდაც არის კიდე ერთი. აა, წერეთელზე. ხო გახსოვს, ხო? ეგ ორია ახლოს და იმენა ძალიან ახლოს რა და დანარჩენი უკვე იმით უნდა წახვიდე. ტრანსპორტით. თუ ფეხით შეიძლება იქამდე, არა, წერეთელი შურსა რა. აა, შეიძლება ფეხით? როგორ არ შეიძლება? კი, კიდო, რა ქვია მაგას? აა, კიდობანი, ხო? კიდობანი, ხო, აი, ეგ რატო? ჩვეულებრივად. ადრე იქ არ დავაყენეთ და იმას კი. ხო. ჩემი საყვარელი ბავშვი. ძალიან მიყვარს გარეთ ყურება. ყოველთვის სადმე რომ მივდივარ ხოლმე, გარეთ ვიყურები, აქეთ, იქით. მარშრუტკაში სულ ან ფანჯარასთან უნდა დამჯდარიყავი, ან წინ, იმიტომ რომ გარეთ უნდა მეყურებინა. არასოდეს ბავშვობიდან გზაში მე არც გული მერეოდა, არც მეძინებოდა. და ესე. ესე იგი ეს რა კაი ბოტასი მაქვს იკა, შენ რომ იყიდე გახსოვს ბადიანი და ის ორი ერთად ხომ იყიდე? ხო. ეს ბადიანი აი ეხლა ცმაცვია რა და ესეთი ზუსტად აღარც მინახავს. ისე კარგია, ისე კარგი რომ აი მეტი უბრალოდ არ შეიძლება რა. რამდენი მქონია ბადიანიც და მალე ფუჭდებოდა, მძიმე იყო რაღაცა, ეს არის იმენა. აა, ძვირი არ ღირდა ეგ, მაგრამ 60 ლარი ღირდა, ოღონდ რამდენი წელია რაც მაქვს. ხო, ეხლა აი წელს უკვე ახალია საყიდე. ეგ არის ძალიან გამონაკლისი, იმიტომ რომ ძირითადად თან როგორ მაცვია, იცი? სულ ეს მაცვია ხოლმე. მაშინ არ იყო იაფი. მაშინ 60 ლარი იაფი არ იყო. როცა ჩვენ ვიყიდეთ 60 ლარად. მე მახსოვს 80 და რამე რა ვიცი. მართლა? მეორე ხო არ ღირდა? ორივე სადღაც 200-მდე აკლდა ცოტა. აა, შეიძლება, შეიძლება. არა, 60 არ ღირდა. შეიძლება მეტი ღირდა. ზუსტად თავს ვერ დავდებ. 90 95-ის ფარგლებში იყო ორივე. აა, შეიძლება. იმიტომ რომ მართლა აი რა ძალიან კაია. პასკამი აქ. ბაბუს. არაფერი გამორჩება ჩემ თვალს. მე საერთოდ ვეღარ ვჭამ პასკას იქ ცუდად რო გავხდით აღდგომას. იმ დღეს რაც ვჭამე, არაფრის ჭამა აღარ შემინდა, საერთოდ დანახვაც არ მინდა იმ ყველაფრის და მათ შორის არის პასკაც. ეს არის დაპარკინგებული ეგ. ხო. დაცვის ფეხი. დაცვის ფეხი, აბა რა. აბა რა, არსებობს. არსებობს, კი. არაფერი. მოვედით. მოვედით. მოვედით, მოვედით. აი. მოვედით. იქ არ იყო ის ფერი გაუხსნელი, რომელიც იკას უნდოდა. ხო და მეო ამასო არ ვიყიდიო. ანუ ჩართული არ იყო, სტენდზე ნადები იყო უბრალოდ რამდენიმე დღის და მეო ამასო არ ვიყიდიო, არ არსებობსო და წამოვედით ახლა წერეთლის ფილიალში. და გადავამოწმებინე და ორი არისო, მარაგში გაუხსნელი იქნებაო. რა ლამაზია მობრუნე. გამორთულია? აჰა. ლამაზია. Happy yo-yo and Happy yo-yo. დაბადების დღე აქვს ხო ბარნის? ნახე, ნახე რა გამოგეგზავნეს. ვაუ. ბუს-კვერცხი. მარიამი ბებია. უთხარი მადლობა. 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 ვაუ. ბანანი. ბანანი. ხო. ამას ყვითა. აქეთი მწვანეა. აჰა. არ დიდი მწვანეა. ბარნის..